ქალაქში ნადიკვარის სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს პროექტის ფარგლებში. პარკში არსებული გორა, რომელიც 2012 წელს სარეაბილიტაციო სამუშაოების დროს გაიჭრა, სრულად ამოივსება, მოეწყობა ფანჩატურები და ტერასები. თელავის მერის ინფორმაციით, უკვე დასრულდა პარკის ტერიტორიაზე განთავსებული ამფითეატრის გადახურვის სამუშაოები. ჯამში ნადიკვარის რეაბილიტაციაზე 9,5 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯება. განახლებული პარკი კი ვიზიტორებს ზაფხულიდან მიიღებს. თელავში ნადიკვრის დასვენებელ პარკში მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები. იცით თქვენ, რომ 2012 წელს ეგრეთ წოდებული რეაბილიტაციის დროს ნადიკვრის გორა გაიჭრა შუაზე და გაკეთდა, მოეწყო ეგრეთ წოდებული გადასასვლელი ხიდი, რაც საშიში იყო აქ დამსვენებელი ბავშვებისთვის, აღარ იყო უსაფრთხო, ამიტომ გადავწყვიტეთ პირველი პროექტით. სამწუხაროდ არ იყო გათვალისწინებული ამ გორის ამოსება, თუმცა როდესაც ჩვენ პროექტი წარმოადგინეთ, მოსახლეობის მხრიდან წამოვიდა ძალიან დიდი სურვილი, რომ ეს აღნიშნული გორა ისევ შევსებულიყო და ჩვენ გარკვეული კორექტირება შევიტანეთ ამ პროექტში და დღეს მიმდინარეობს ამ გორის ამოსება და უკვე დასრულებული უკვე იქნება სრულად შევსებული.